ჩემს საქმიანობის ერთადერთ შემოსავალს წარმოადგენს კომერციული ტიპის გადაღებები, სადაც დაახლოებით შეკვეთების 80% ან მეტი მოდის ქორწილის თემატიკაზე. შესაბამისად, რაც პანდემია დაიწყო, დაახლოებით აპრილის თვიდან მარტის ბოლოდან პრაქტიკულად ჩვენ ვართ გაჩერებულები და ასევე ამ სფეროში მომუშავე უამრავი ადამიანები, დიზაინერები, ფოტოგრაფები, ვიდეოგრაფები, მუსიკოსები, ივენთ მენეჯერები, ეს არის ხალხის უზარმაზარი არმია, რომელიც პრაქტიკულად დღეს გაჩერებულია. პირადად მე დაახლოებით 8 თვეა რაც გაჩერებული ვარ და არ მუშაობ და ძალიან რთულია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირადად ჩემ შემთხვევაში საერთოდ შემოსავლის მხოლოდ ერთადერთი წყარო და მე არ მაქვს თქვა რაიმე სხვა საქმიანობა, საიდანაც კომერციულად მე შემოსავალს მივიღებ. ელემენტარული, როდესაც არ აქვს იმის საშუალება, რომ სადღაც გადაადგილდე, ელემენტარულად არ აქვს საშუალება, რომ პური იყიდო, წამალი მიიტანო, ძალიან რთულია თამეთანხმებით და ამ პერიოდში აბსოლუტურად დამოკიდებული ვარ ჩემი ოჯახის წევრებზე. ამიტომ იმეც ვიქონიებ, რომ რაღაცნაირად ეს სიტუაცია დარეგულირდება და ჩვენც ამუშავდები თუნდაც უმკაცრესი წესების დაცვით პანდემიის პირობებში. და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენც მოგვეცემა მუშაობის საშუალება.